ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი პარლამენტმა მეორე მოსმენი დაამტკიცა, თუმცა რამდენიმე მუხს გუშინ დეპუტატებმა კენჭი არ უყარეს. უმრავლესობის წარმომადგენლების სასიკვდილო შედეგები დასრულებული გაუფრთხილებელი დანაშაულებისთვის სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მესამე ნაწილის მსჯავრდებულთათვის სასჯელის განახევრებისა და ყველა პატიმრისთვის სასჯელის 1/4-ით შემცირებაზე ვერ შეთანხმდნენ. აღნიშნულ მუხლებს მესამე მოსმენით განიხილავენ. ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი პარლამენტმა ამ კვირაში უნდა დაამტკიცოს. მოსმენის დროს ამ კანონის რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით იყო მოსაზრება და რამდენიმე მუხლის მოსმენით, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე მუხლობრივად ამნისტიის პროექტი მივიღეთ, დარჩა 4 მუხლი, რომელზედაც კოლეგებს ჰქონდათ პოზიციები ცოტა განსხვავებული. ამასთან დაკავშირებით გავაგზავნებთ დამატებით კონსულტაციებს და მესამე მოსმენით ამავე კვირაში უნდა გავიტანოთ ამნისტიის ეს პროექტი და იქ დაუბრუნდებით ამ 4-ვე მუხს. ჩვენ მქონდა კონკრეტულ მუხლებთან დაკავშირებით პოზიცია, ვინაიდან არსებობს პირველი კენჭის ხრით ნაყარი ტექსტები, რომელიც განსხვავდება დღევანდელისგან ფუნდამენტურად და პრინციპულად. შესაბამისად პროცედურის დასაზუსტებლად გადაწყდა, რომ ამ მუხლების გარეშე ეყაროს კენჭი. ეს არის გაუფრთხილებლობით ჩადენილი დანაშაულების მუხლი ერთი, მეორე ეს არის ნარკოტიკებთან დაკავშირებული მუხლი და მესამე ეს არის თაღლითობის მუხლი.